ვთქვათ, რომ შევუწყვიტო მაგათაც ყველაფერი და გაეგეგუნა გაკეთდეს სკვერად. 86 წლის ასაკში დღეს დილით ჯანსუღ ჩარკვიანი გარდაიცვალა. ქართველი პოეტი ინსულტის დიაგნოზით რეანიმაციულ განყოფილებაში აგვისტოს თვეში მოათავსეს. ჯანსუღ ჩარკვიანი მწერალთა კავშირის გამგეობის პრეზიდიუმის წევრი, საქართველოს მწერალთა კავშირის მდივანი, გამომცემლობა საბჭოთა საქართველოს დირექტორი და საზოგადოება თბილისელის პრეზიდენტი იყო. საზოგადო მოღვაწეს მინიჭებული აქვს გალაქტიონ ტაბიძის სახელობის, ასევე შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო და შალვა დადიანის ლიტერატურული პრემია. იყო ღირსების ორდენის კავალერი, მინიჭებული აქვს თბილისის საპატიო მოქალაქის წოდებაც. ჯანსუღ ჩარკვიანი 95-99 წლებში იყო პარლამენტის ორი მოწვევის დეპუტატი.